შემდეგ უნდა გადავიდეთ ნამდვილად რუსთავის საკითხებზე. რა თქმა უნდა, სამართლებრივ ჩარჩოებში ყველა ნებისმიერ გადაწყვეტილება ჩვენთვის მისაღები აქვს, ორი მხარეა ოპონირებენ სხვადასხვა საკითხებზე და შესაბამისად ამას უფრო სამართლებრივი კუთხით თუ შევხედავთ, უნდა იყოს ის გადაწყვეტილება მიღებული, რაც სამართლიანობასთან და კონკრეტულ მოცემულობასთან დაკავშირებით. კი ბატონო, გვაქვს, იმიტომ რომ საარჩევნო კომპანია თავის გამოვიყენებს ძალიან რაც ხდება, რომ ის ერთხელ არა და სიმბოლურ ფასად ამცეთებს გაკეთებას არ არის. ხო, ფორმატი ალბათ ეს ჩვენ სხვა ფორმატში ვარ დღეს, მაშინ ამაზე ვისაუბრებ. კარგი, ყველას მოგცემთ ამის შესაძლებლობას. მოდით, ბატონო ზურაბ. ეს მერია დღეს ემსახურება ერთ ადამიანს.